7 პლანეტის წარმომადგენლების გზავნილი 20 იანვარი 2016 წელი. ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. მოგესალმებით ძვირფასო ძმებო და დებო. ჩვენ დიდი ხანია არ მოვსულვართ თქვენთან, თუმცა გამუდმებით თქვენთან ვართ და ვცდილობთ შემოვიტანოთ ჩვენი წვლილი, რათა დავიცვათ თქვენი პლანეტა საფრთხისგან, რომელიც ემუქრება მას, ადამიანებს და მას შორის ვიბრაციული დაყოფის ყოველდღიურად გაზრდის გამო. ჩვენთვის მტკივნეულია იმის დანახვა, თუ ჯერ კიდევ რამდენმა ადამიანმა ვერ გამოიღვიძა და რომ ენერგეტიკული ბალანსი ჯერ კიდევ მათ მხარესაა. ნატიფ დონეზე ეს ჩანს როგორც დიდი შავი სივრცე, რომლებიც ადგილ-ადგილ ჩაჭრილია ოქროსფერი სინათლით. თუმცა ჩვენ გვახარებს, რომ ეს სინათლის ნაწილები სულ უფრო და უფრო მეტი ხდება. ჩვენ ვხედავთ თუ დაუღალავად როგორ მუშაობს ყველა ნათელი ძალა და ავსებს დედამიწის სინათლისა და სიყვარულის ღვთაებრივი ენერგიებით. ის მოდის დედამიწაზე თითქმის უწვედი ნაკადით და თანათანობით აღწევს ნეგატიური ენერგიების ბარიერის მიღმა, რომლებსაც ასე დიდი ოდენობით ასხივებენ ადამიანები. ის დიდი ოდენობით დაგროვდა დედამიწაზე და თქვენ გიჭირთ ამ სივრცეში ცხოვრება, რომელიც აღსვილია აგრესიის, შიშის, გაღიზიანების, ტკივილისა და ტანჯვის ენერგიებით. ჩვენ არ გვსურს რომ განვმეორდეთ, რადგანაც ვიცით თუ როგორ დიდი ოდენობით მოდის ახლა გზავნილები, რომლებიც მოგიწოდებენ დედამიწის გადარჩენისაკენ და მის სინათლისა და სიყვარულით აღსვებისაკენ. მათ ემატებათ მედიტაციებიც და პრაქტიკებიც. თუმცა ჩვენ მაინც გვსურს, რომ კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი იმის მნიშვნელოვნობას, რაზეც საუბრობენ ამ გზავნილებში, რადგანაც ვერავინ ვერ შეძლებს თქვენი პლანეტის სეძლიერ დახმარებას, როგორც თქვენ თავად. ამიტომაც გახსოვდეთ ყოველ წუთას, რომ მისი გადარჩენა ყოველ თქვენგანზეა დამოკიდებული. ჩვენ გულისფერად გვიყვარხართ თქვენ და გვჯერა თქვენი ძვირფასი დედამიწელებო. მშვიდი პლანეტის უხუცესთა საბჭო საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართა, თარგმნა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერკეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.